ჩვენ ახლა იმპროვიზაციულ რეჟიმში ვართ და სანამ აქ ჯორჩიანსი ირჯებოდა ეთერში, ელენემ ძალიან საინტერესო ამბავი იპოვა ინტერნეტში, მომიყევია. ესეთი საინტერესო სიახლე აღმოაჩინეთ ამდვილად, ნუ ყველასთვის ცნობილი არის, რომ ინსტაგრამ სოციალურ ქსელებს არამხოლოდ ჩვეულებრივი მოკვდავები ვიყენებთ, ასევე მოდის სამყაროს წარმომადგენლებიც იყენებენ თუნდაც დაგონების წყაროს მისაღებად თავიანთი პროდუქტის, რა თქმა უნდა, რეკლამისთვის. და გუჩიმ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო კამპანია წამოიწყო და არქვა, ნუ ინსტაგრამის სახელიდან გამომდინარე, გუჩი გრამი ამ კამპანიას, და გამოაცხადა ესეთი კონკურსი, რომლის პირობაც იყო ინსტაგრამის არტისტებს გამოეყენებინათ გუჩის პრინტები საკუთარ ნამუშევრებზე. გუჩის სამხატვრო ხელმძღვანელი ალესანდრო მიშელი ამბობს, რომ ბევრი სხვადასხვა ტიპის განვითარება ჰქონდა ამ პროექტს, რადგან შემოქმედება და შთაგონება, რა თქმა უნდა, სოციალური მედიის დახმარებით შეება მსოფლიოს ნებისმიერ წერტილიდან წამოვიდეს, ნებისმიერ მედიაში მომუშავე ადამიანისგან მივიღეთ ესეთი ნამუშევრები. გაგუჩიმ გამოაცხადა 31 არტის 31 გამარჯვებული, რომლებმაც ამ ბრენდის ორი პრინტი, აი ხედავთ, ორი სხვადასხვა პრინტის თამაში არის ძირითადად ამ ფოტოსურათებში, ჯიჯი ბლუმს და კალეიდო, ეს არის პრინტების დასახელებები, არც ვიცოდი პრინტებს თუ შეიძლება და თავისი სახელები ქონოდათ. სხვადასხვა მედიაში გამოიყენეს ამ ადამიანებმა ეს პრინტები. ვოგთან ინტერვიუში მან განაცხადა, რომ უპირატესობა მიენიჭა ისეთ ნამუშევრებს, რომლებიც ძველის და ახალის ესთეტიკის კას თავაზობდნენ, რაც გუჩის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ამ ახალ სეზონზე. და ნამუშევრებში ვხედავთ ანიმაციის, აი ხედავთ ანიმაციას, სელფის, კოლაჟებს, აპლიკაციებს, ნებისმიერ მედიაში შესრულებულ ნამუშევარს, რომელიც, ასე ვთქვათ, ძალიან ცნობილი ბრენდის ვებგვერდზე არის წარმოჩენილი. ამიტომ ბევრი ადამიანისთვის იყო ეს შესაძლებლობა, საკუთარი ნიჭი, საკუთარი ესე ხედვა წარმოეჩინა ამ ვებგვერდზე. და ბევრსაც საინტერესო პროექტს ხედავთ. არა, უკვე გამოვლენილი არიან გამარჯვებულები, თუმცა ძალიან ხშირად არის, როდესაც ამ ტიპის კონკურსები ცხადდება. ეს კი ძალიან საინტერესო ვებგვერდი იყო, ვინც არიცის, ეს არის Dazed and Confused Online ჟურნალი, საიდან ძალიან ბევრ სიახლეს უმზადებ ხოლმე მაყურებელს, აუცილებლად შედით, იხილეთ ეს სიახლეები. ასევე მაყურებელს შევახსენებ, რომ ამ ნიუსის ნახვა, ამ გუჩის ძალიან საინტერესო აპლიკაციების მიქსის ნახვა შეგიძლიათ 31 სხვადასხვა არტისტის მიერ შესრულებული ნამუშევრები იხილოთ ჩვენს Facebook გვერდზე, Facebook.com/დახრილი ხაზი კომუნიკატორი.